Ისა მოგესალმებით, ჩემო უკვე კარგად გარუჯულო მეგობრებო, მამაკაცებო, ქალბატონებო, განსაკუთრებით ქალბატონებო, იმიტომ რომ მამაკაცებს ძალიან გვიყვარს გარუჯული ქალბატონების მზერა, ისედაც კი ხართ შოკოლადებივით, მაგრამ აი მზიური, ბუნებრივი შოკოლადე რო გადაგკრავთ ხოლმე ამას რაჯობია და მინდა გითხრათ ალბათ დაახლოებით 1-2 კვირაში უკვე რუსთაველზე სიარულს არაფერი აჯობებს გასეირნებას. მე სამწუხაროდ ამას ვერ ვნახავ, სადღაც შორს ჯანდაბაში ვარ, მეგობრებმაც დამტოვეს ალკოჰოლის მიღება მარტო გამომდის, პრინციპში თქვენთან თუ ვინმეს ახლოს გაქვთ ერთი ჯიქის საშუალება, მოიდგით. დღეს ჩემო ძვირფასებო გვექნება ტოპ რეტრო ათეული ჩვენი მშობლების თაობის მუსიკალური ჩანართები. მინდა შეგახსენოთ, ვისაც გაქვთ რეკლამის განთავსების სურვილი, აუცილებლად ნახეთ ყვითელი ფერის ვიდეო, მოკლედ რეტრო ათეული. დინრიდის მოგონება იყოს, ბრატს. სანამ მეათე ადგილზე ამოვაცხადებთ, მინდა გთხოვოთ, ანუ შემოგთავაზოთ, ერთმანეთს გაუწიოთ მეგობრული სამსახური. კომენტარებში მიაწერეთ, ვინ სად ისვენებთ, როგორ სიტუაციაში ხართ, როგორი პონტია და აქედან გამომდინარე ის ვინც სამსახურში ზის ეხა თბილისში სიცხეში და აპირებს სულ მალე დასასვენებლად წასვლას მიახლოებით ეწოდინება ღირს თუ არა იქ და რა ხდება. მეათე ადგილი ჩემო ძვირფასებო, მეათე ადგილი ორი სვანი ზიან რა, ორი სვანი ზიან და ერთმა მეორეს გადახედა ტიპს ნაკოლკები აქვს რა, ხელზე მარჯვენა ხელზე აწერია 100 მ და წერტილი, მარცხენა ხელზე აწერია 100 მ და წერტილი. გადახედე რა პონტიო, როგორ პონტიო, ესო მარჯვენა, ეს კიდე მარცხენა და მან გახედა. მეცხრე ადგილი ერთ-ერთ ტელეკომპანიას წერილი მოუვიდა მაღალმთიანი რაიონიდან წერილის შინაარს. გამარჯობათ. გწერთ წერილს მაღალმთიანი რაიონიდან. მქვია ქალბატონი ნანული. ვარ 12 შვილის დედა. დიდი ხანია უყურებ თქვენს რეკლამას და დღემდე ვერ გამიგია. გთხოვთ ამიხსენეთ, რას ნიშნავს ეს კრიტიკული დღეები? მერვე ადგილი ძიამიხო ლაგოდეხის მერად დანიშნეს. სამსახურიდან მოდის სახში, მარუსეუნება დედაკაცო. რა ვქნო შენ დიდი ხათრი და პატივისცემა კი მაქვს ამოდონა ვალღები და მისარდეო, მაგრამ რა ვქნა ეგეთი მოდაო კაცო. თანამდებობის პირი ჩინოვნიკი თუ ხარო საყვარელი უნდა გაიჩინო. მაგრამ მე როგორც ვადექი და გაიჩინეო რა. თუ სამსახურში ეგრე მაითხოვსო, შრომითი წინადადება ეგეთიო. აბა რა უნდა ქნა, უნდა გაიჩინო. არო ჩემი ხომ გაიჩინა საყვარელი, ერთი თვე გავიდა და თვის თავზე შეჯამებითი კარპარაციუკა რა. მარო წაიყვანა, იასნია დგანან ფუჟერები უჭირავთ შამპანურის ხელში, გაგანია ლაგოდეხი და მიხომ გადახედა მარუსეუნება. ინდეო, სამი ქალი რო დგაო. მარცხენაო, ეგო გუბერნატორის საყვარელიო. მარჯვნივ რო დგაო, ეგო გამგებელი საყვარელიო. შუაში რო დგაო, აეგა კიდენა ჩემი საყვარელიო, მაგრამ გადახედა. მალადეც მიხო, ჩვენი ყველა საჯობიაო. გაჯერება არ შეიძლება. მეშვიდე ადგილი განია ზაფხულია, მაგარი მთვრალი როჟა. საშინელი მთვრალი, ფეხს ვერ დგება, სლოკინით ბოსელში შედის, ისეთი პერეგარი აქვს ოხშივარი ამოსდის პირიდან ძროხას რქები დაეორთქლა იმენა. პატრონს ვესნობს ბორძიკით. მივიდა სკამზე დაждდა რა, უნდა მოწველოს, ვედრო დააგდო და ძროხამ გადახედა. რას გიხარ შე პატრონო. ისევ გასკდია ხო? ისევ საქონელივით ჩაისხიო. ახლა შენ ჩემი მომწველი ხარო. მედი ადეკ მომკიდე ძუძუებზე ხელი და მე თვითონ ვიხტუნავებ.
with a record machine. When it comes to rockin', she's the queen. We'll up to dance on a Saturday night. All alone where I can hold her tight. მეექვსე ადგილი ორი კატა დედაშვილი დედაციური კნუტი ალიოშა კნუტი რო ყავს ალიოშა თუთი ყუშების გალიაში შეიპარნენ რა თუთი ყუშების გალიაში შეიპარნენ და ციური დედაციური შვილ ალიოშას ასწავლის რჩევას აძლევს ნადირობას ასწავლის მე გირჩევო დედიკო აისო წითელი თუთიყუში შეჭამო ალიოშამ გახედა არ მინდაო წითელი თუთიყუშიო მე მწვანე მომწონსო და მწვანეს შევჭამო დედამ გადახედა დებილო მწვანე ჯერ კიდე ყვახე იქნება Boom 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 lollipop lollipop oh la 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 lollipop lollipop oh la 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 მეხუთე ადგილი პოლიტექნიკური ინსტიტუტის ანუ გპ-ის ეგრეთ წოდებული გპ-ის მანქანათმშენებლობის ფაკულტეტის მეოთხე კურსი ერთ-ერთ ქარხანაში პრაქტიკაზე მიიყვანეს რა სტაჟირებაზე და უხსნიან ანუ ფრეზეროვაჩნის სტანოკის ტოკარნის სტანოკის მუშაობის წესებს და დაუძახეს ტოკარს რომელსაც 30 წლიანი გამოცდილება აქვს ზია ფერეზეროვშიკია რა სერიოზული ფერეზეროვშიკი სპეცო კაცია ჯიბეში შტანგელი უდევს შტანგელის გვერდზე ფანქარი მეორე ფანქარი ყურში აქვს გაკეთებული ნაკლები რომელიც არის იასნია ჯიბეში ალუმინის სავარცხელი ზეთ გასახსნელი რო აქვს რა ძველი სიმნაცით კოპ ცენა ფასი როა წერია და რამე და უხსნის რა აბა შვილებო ეხლა რა ხდებაო რა ანუ ყველა სტანოქსო ყველა დაზგასო თავისებური მუშაობის უსაფრთხოების წესები აქვს. ეხეთ მე გადახედა. ისო ბიძა ჩემო თქვენო კარგად იცით თუ მაგალითად აი ამ ჩარხთან მუშაობის უსაფრთხოების წესები ბიძამ გადახედა. ეს შვილო აი ამ ჩარხთან მუშაობის უსაფრთხოების წესები ჩემი ხუთი თითივით ვიციო. This is a man's world. This is a man's world. But it wouldn't be nothing. Nothing. მეოთხე ადგილი სუფთა ქალური ლოგიკა, ანუ ოპიტნი გამოცდილი ქალბატონის რჩევა გამოუცდელი ქალბატონებისათვის. თუ შემთხვევით თქვენმა ქმარმა სექსისას საკუთარ ლოგინში უცხო ქალბატონის სახელი დაგიძახათ, ნუ შეკრთებით. ამაში ცუდი არაფერია. გამოეხმიანეთ, დამიჯერეთ რომ კმაყოფილი დარჩებით. გამოცდილია. I see trees of green, red roses too. I see them bloom for me and you. And I think to myself, what a wonderful world. მესამე ადგილი სამი ალკაში, ალკოგოლიკი, ძმაკაცები იყვნენ რა. საბუტილნიკები და რამე ერთმანეთის გარეშე წვეთს არ სვავდნენ 12 წელიწადი უკვე ერთად მოძრაობენ და რამე და ერთ-ერთი დაიღუპა გასვენების მომენტია და უკვე უნდა ჩაასვენონ სასახლე ყველა გამოემშვიდობა და ამათ ბოლოს დაუტოვეს რა როგორც საბუტილნიკები განუყრელი მეგობრები და მივიდნენ ერთ-ერთი კუბოსთან დადგა და ой მე შეხედე რასაც უდავია შეხედე რა კარგად გამოიყურებო ეს შეხედე ერთი ნაუჭია რა აქ სახეზეო დაჟე თვალებიც არა აქ დასიებული და მეორე მხარი მიკრა აბა როგორ გინოვიჯე ჩემო ხო ვედავ კაც 5 დღეა წვეთი არ დაულევიაო მეორე ადგილი ორი ძმაკაცის დიალოგი ერთმანეთს ურეკავენ ერთი ეკითხება სად ახარო სად დაიკარგა აუ ბათუმში ვარო აუ ასწორებსო ჩემი რა ხდებაო როგორი ამინდებია აუ რა როგორი ამინდებიაო ჩემი დედავატირე 3 დღეო სასწაული წვიმაო ისეთი წვიმაო ზღვამდე დაჟე არც მივსულორო სიმაგერ ვიღაცები გავიცანიო ვზივართო თელი დღე ჯოკერს თამაშობთ და პივოს ვსვავთ აუ ამან რა კიდე იწვისო თბილისში ანუ კაიო თო თბილისში მაგარი სიცხეაო აი ეს მო ეხა უეფხვი და მოყმეძეგთან ამოვიარე და ჩემი დედავატირი ისე ცხელა ცალ-ცალ გეიდგნენ
და აი პირველი ადგილი, როგორც ამბობენ, ნიჭიერმა მამაკაცმა ყველა სიტუაციაში გამოსავალი უნდა ნახოს. აქედან გამომდინარე, რჩევა. თუ იცით რა სარგებლობა აქვს სუკან ქალს. რა თქმა უნდა, ზამთარში სითბო, ზაფხულში ჩრდილი.